24 სექტემბერს ანტიკორუფციული ბიუროს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც ორ საერთაშორისო ორგანიზაციას, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და ორგანიზაცია აირჩიე ევროპას შეეხება, ასევე მათ დამფუძნებლებს, ხათუნ ალაგაძეზესა და ეკა გიგაუს სტატუს, რომელიც გაცხადებული საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტების სტატუსს მოიცავს, უქმებს ეს გადაწყვეტილება დღეს გამართულ ბრიფინგზე ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელმა გაჟდენ კუპრაშვილმა გააცნო საზოგადოებას და განმარტა, რომ 4 სექტემბრის გადაწყვეტილება და 2 ოქტომბრის გადაწყვეტილება არის დამოუკიდებლად მის მიერ მიღებული და ეფუძნება კანონის იმპერატიულ მოთხოვნებს. მისივე თქმით, მსგავსი გადაწყვეტილება ბიუროს მათ შორის ორგანიზაცია დემოკრატიის ფესტივალის ნიკა გვარამიას და ნიკა მელიას მიმართაც გამოიყენა სხვადასხვა დროს. მოგვიანებით ნიკა გვარამიამ და ნიკა მელიამ პარტია შექმნეს და კანონის დათქმა მისივე განმარტებით არის შემდეგი: თუ კი პოლიტიკური პარტია იარსებებს, ამ შემთხვევაში ეს სტატუსი იხსნება. რაჟდენ კუპრაშვილმა ასევე განაცხადა, რომ ბიურო ყველა პოლიტიკური პარტიის 8 თვის დანახარჯ სწავლობს და მოქმედი კანონმდებლობა მოითხოვს, რომ ასეთი სახის პოლიტიკური ხარჯები პოლიტიკური სუბიექტების მხრიდან იყოს აუცილებლად საჯაროდ გამოყენებული და ცნობილი თითოეული მოქალაქისთვის. არავის არ უნდა მიეცეს შესაძლებლობა, რომ ეჭქვეშ დააყენოს საქართველოს მოქალაქეების მიერ არჩევნებში დაფიქსირებული შედეგები. აღნიშნულიდან გამომდინარე და ქვეყნის ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით, აუცილებლად მივიჩნევ, რომ გამოვიყენო დისკრეცია და გამჭირვალობა საქართველოს და ეკა გიგაურს, გაუუქმო ყველა ის გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც ორგანიზაცია და ეკა გიგაურის დაევალდებულად გამჭირვალე გაეხადათ პოლიტიკურ პროცესებში გაწეული დანახარჯები და ეს გაეცნოთ საზოგადოებისთვის. ანტიკორუფციული ბიუროს მთავარ მიზანს წარმოადგენს გამჭირვალობის კანონის უზენაესობის და მოქალაქეთა ინფორმირებული არჩევანის უფლების დაცვა. ამ მიზნით მუდმივი მონიტორინგის ფარგლებში ჩვენ არაერთი კანონდარღვევა გამოვავლინეთ, ხოლო შესაბამისი სუბიექტები დაუქვემდებარეთ კანონით გათვალისწინებულ რეგულაციებს. ჩვენი გადაწყვეტილებები დასაბუთებულია უმაღლესი სტანდარტით და ეფუძნება სტრასბურგის სასამართლოს პრაქტიკას. ზუსტად 8 დღეში შესრულ გადაწყვეტილებას ანტიკორუფციული ბიუროს წინ უძღოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრის მოწოდება. 1 ოქტომბერს ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ მას მიზანშეწონილად მიაჩნია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და სხვა ორგანიზაციებს მოხსნათ ანტიკორუფციული ბიუროს მიერ მინიჭებული სტატუსი. განცხადებაში მან აღნიშნა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებული მოვლენები და როდესაც ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ ხელი მოაწერა ყალბ დასკვნას საარჩევნო ოქმებში 8%-იანი ზედმეტობის და CESCO-ს მიერ არჩევნების თითქოს და დაგვიანებით გამოცხადების თაობაზე. საქართველოს პრემიერმა ასევე ორგანიზაცია და მისი ხელმძღვანელები საქართველოში არეულობის მოწყობის ცდილობაში დაადანაშაულა. მისივე შეფასებით, ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილების შეცვლისკენ მოწოდება განპირობებულია წინასაარჩევნო პერიოდითა და იმით, რომ დასკვნები თავად საზოგადოებამ უნდა გამოიტანოს. მთავრობის ადმინისტრაციაში დღეს გამართულ ბრიფინგზე ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ ანტიკორუფციული ბიურო არაა პოლიტიკური ორგანო და წმინდა სამართლიანი ბერკეტებით ხელმძღვანელობს, თუმცა ორგანიზაციები გაცხადებული პოლიტიკური მიზნების სუბიექტებად და მართველი გუნდის საწინააღმდეგო კამპანიის აგიტატორებად კვლავ არაერთხელ მოიხსენია. კონკრეტული ორგანიზაციები, მათ შორის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო, მოქმედებენ დღეს განცხადებული პოლიტიკური და საარჩევნო მიზნით, ხო? მათ აქვთ გაცხადებული საარჩევნო დღის წესრიგი. ისინი პირდაპირ არიან ჩართული საარჩევნო აგიტაცია პროპაგანდაში, ეს პირდაპირ მტკიცებულეები არსებობს, ამას ისინი არც მალავენ. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ წინასაარჩევნო პერიოდში არ იქნებოდა მიზანშეწონილი, მიუხედავად სათანადო პირობების არსებობისა, საერთაშორისო გამჭვირვალობისთვის თუ მსგავსი ორგანიზაციებისთვის ასეთი სტატუსის შეფარდება. ერთმარტივი მიზნის გამო ეს უბრალოდ არაფერს არ იძლევა. ერთადერთი, რასაც ეს იძლევა, არის ის, რომ შეიძლება ვიღაცეებს ჰქონდეთ საბაბი სპეკულირებისათვის. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ვერავის ვერ გააგვირებს თავისი საარჩევნო დაგვირვებით. ვერც 2020 წელს გააგვირვა და მეთამეთეს ვერც 2024 წელს გააგვირებს. ესეთი შელახული აქვს მას რეპუტაცია. პოლიტიკურად მოტივირებულად აფასებენ ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილებას მართველი გუნდის ოპონენტები. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ კითხვის ნიშნები არსებობს გამჭვირვალობის სანდოობასა და დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით, კონკრეტულად ანტიკორუფციული ბიუროს მისამართით. ოპოზიციის ნაწილი მოუწოდებს პროკურატურას დაინტერესდეს პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილების გადამეტების საქმესთან დაკავშირებით. თავის მხრივ, ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილების
ადრესატი ორგანიზაციები შეცვლილ მოცემულობას გამარჯვებად არეკომენდა ამომრჩეველს 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში მაქსიმალური მობილიზაციისკენ მოუწოდებენ. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა სამარცხვინო კობახიძე სახელმწიფო უწყების საქმიანობაში ჩაერია. ის ჩაერია პროკურატურის საქმიანობაში, გავხსენოთ ვაკის პარკის ტრაგედია, როდესაც ხელი დააფარა მისი კორუფციული დაჯგუფების წევრ კალაძეს. შეგახსენებთ ასევე პრეზიდენტის იმპიჩმენტის გადაწყვეტილებაში, როგორ ჩაერია, რამაც დაადასტურა, რომ საკონსტიტუციო სასამართლო არ არის დამოუკიდებელი. შეგახსენებთ ასევე, რომ ის ძალიან ხშირად უკანონოდ იყენებს პრემიერის სტატუსს ის ქართული ოცნების ტრიბუნიდან. სადამკვირვებლო მისიების როგორც შეზღუდვის, ისე დაშვების გადაწყვეტილებაც მიიღო არა ანტიკორუფციულმა ბიურომ, არამედ ივანიშვილის მწერალმა კობახიძემ. მე მოუწოდებ ამავდროულად პროკურატურას, რომ დაინტერესდეს პრემიერის პოსტზე გამწესებული ამ ადამიანის საქმიანობის კანონიერებით, რომელიც უკვე მერამდენედ ჩადის უკანონობას, უკვე მერამდენედ იკვეთება უფლებამოსილების გადამეტების ნიშნები და იმოქმედოს პროკურატურამ, იმიტომ რომ დროულად მოქმედებამ შეიძლება პირდაპირი გავლენა მოახდინოს არჩევნების ლეგიტიმაციაზე. რაჟდენ კუპრაშვილმა დღეს კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ის არის ბიძინა ივანიშვილის დავალებების შემსრულებელი პირი, რადგან თუ მიაჩნდა, რომ კანონს სწორად განმარტავდა, სწორად ასრულებდა თავის მოვალეობას, მაშინ რას ნიშნავს ესე მოლაპარაკებებით კანონის ასრულებაზე უარის თქმა? ერთი რამ ცხადია, რაჟდენ კუპრაშვილის განცხადება და დაადასტურა, რომ ქვეყანას კანონი და კონსტიტუცია კი არ მართავს, მართავს ბიძინა ივანიშვილი. მნიშვნელოვანია ეს გამარჯვება რამდენიმე ფაქტორის გამო. უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ ხელისუფლებას მოუწია ჩვენი სიმართლის აღიარება. მეორეს მხრივ, იმიტომ რომ ჩვენ ამითი ვიხსენით საქართველოს ყველა მოქალაქე პოლიტიკური ტერორისგან და რაც მთავარია, ეს არის აირჩი ევროპას მიერ გადადგმული პირველი და ძალიან ძლავრი ნაბიჯი და აგური 26 ოქტომბერს საერთო სახალხო გამარჯვების გზაზე. გაცხადებული საარჩევნო სუბიექტების მქონე ორგანიზაციებად გამოცხადების შესახებ მიღებული თავისივე გადაწყვეტილების გაუქმება დადებითად შეაფასა ევროპის საბჭომ. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის სადამკვირვებლო მისიამ ცირი მიმართვა გააგრძელა და ხელისუფლების მხრიდან ეს ნაბიჯი პოზიტიურად შეაფასა. არასამთავრობო ორგანიზაციები გეტყვით ამასაც, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები შეცვლილი გადაწყვეტილების მიუხედავად ხელისუფლების წინააღმდეგ სამართლებრივ დავას კვლავ განაგრძობენ.